მოგესალმებით კარიერის მესხრენა წილით. ვაგრძელებ დინამოს კარიერას, უცილოდ რა მოიყვანოთ პრემიერ ლიგაში, მაგარი გუნდი გავხადოთ. წავიკითხე, ძალიან ბევრი კომენტარი იყო. რამდენი ფეხბურთელი დაამატეო? თქვენი თქმა უნდა ადამ დავამატებ რამდენიმეს. მოდი, ადამა იყო ერთი, ადამა ტრაორე დავამატოთ. ძალიან გაინტერესებს და მაგიტო ისე მოყვანათ, შეიძლება მე მგონი არ მყოლია. თუ გახსოვთ, ყავდა თუ არა კარიერაში, ძინა კარიერებში დამიწერთ აუცილებლად. ლეიფციგში გადასულა, ოკეი. ბეილზე იყო კომენტარი, ბეილის დაამატეო და მოდი დავამატოთ ბეილის. ნახოთ მე უბრალოდ დაღირს. თუ უფასო ვარიანტი თუ იქნება, შეიძლება გადმოვიყვანო და ესე რამდენი ღირს 19 მილიონი არის. ევერტონში გადასულა ფოტოშორის. ძალიან კაია. მოდი და ლაკროვაც მითხრეს, მითხრა ძალიან ბევრი რომ დაამატეო, ნახოთ რა ღირსო და აგერ ლაკროვაც დავამატოთ. Ну ვინც მიყურებს ხოლმე ultimate team-შიც იქიდან ეცოდნება აუცილებლად ვინ არის ფეხბურთელი და ბამბაზეც მითხრეს რამდენიმე კომენტარი იყო, ბამბაც მოდი დავამატოთ. ვიცოდეთ უბრალოდ ასი. აგერ ბამბა. ესეც ყავდა მე ultimate team-ში საფულში. ოკეი, შენიერი, დავამატეთ რამდენი ფეხბურთელი, მე ნახოთ უბრალოდ ასები და რამე. აქ ვიცელი გადმო 1000%-ით, ჩაკვეტაზე ვიცით. ეს პასი ხო არ მოსულა ისეთ, ვინც არ ვიცოდი მე. ეს გადავიდა და შეგვიძლია წავშალოთ, იმიტომ რომ უფასოდ მინდა მომეყვანა და არ გამოვა რანაირად. Ну, ამაზე ფასები მოვა, ტრაურეზეც მოვა, მაგრამ ახალი გადასულია თუ არ ვცდები. ონახეთ რა ჯანზია. ახალი გადასულია ლეიფციგში და დიდად არ მგონია გადმოვიდეს 26 წლისაა. კეპა მინდა მე ნახო ამას ყოველას გამოვა, რომელი უფასოდ მოიყვანო, ძალიან კაია თუ არა და მოიფიქრებ რამეს, გამოგაგასაგებია. ეს სილვა შეიძლება მოიყვანო. იმიტომ რომ რომელი მე ახალგაზრდა ფეხბურთელში გავცვლი, ესე 24 წლისაა, პორტუგალიელია და გამომადგება ორი ფლანგზე შეუძლია თამაში. რომელი მე ახალგაზრდა ფეხბურთელს მოხვდავ და მაგაში გავცვლი, თუ რამე ცოტას დავამატებ კიდე. მეტი ისეთი საინტერესო არაფერი. წამო, შემდეგი მატჩი გვაქვს უკვე Queen's Park Rangers-თან. ისევ ჩვენი სქემით ვთამაშებ. დაცვითი იოდნა, იმიტომ რომ მაინც ძნელია. Queen's Park Rangers კონი შეხვდით ხო? წინა ვიდეოში. კი ბატონო, შეხვდით, ფრეი ვთამაშეთ თუ არსები 1-1. და ახლა ნახოთ რა იქნება. მინდა შემდეგ ეტაპზე გავიდეთ. რას ვარ შორს გავალთ ფეიკაპზე, უფრო მეტ ფულს მოგცემენ. წესით ეგრეა, მოდი ფორმები შევცვალოთ, თორე ძალიან გავსვარი ერთმანეთს. ჰარპერია ძალიან დაღლილი, მაგრამ სხვა ვარიანტი უბრალოდ არ მაქვს, იმიტომ რომ ფეხბურთელები არ მყავს. აქ რო შევცვალო ესე ხშირად. სამაგეროთ მოდი პასკუალს გამოიყვან, ამასაც მიცემ დროს ჩვენი ახალგაზრდა აკადემიის ფეხბურთელს. რა იქნება ძირითადში, თქო უნდა მატჩი. მოდი დავიწყოთ მატჩი. თუ რამე საინტერესო არ არის, შეგვიძლია ეგრევე დავიწყოთ, ნუ რამე ტიფონ რამე გეც თუ არ იქნება. არა გონი ისეთი არაფერი. 16 გუნდია დარჩენილი FA Cup-ზე და ნახოთ აქ შეიძლება გაცრული იყოს, შეიძლება შევხვდეთ მოგების შემთხვევაში, მოდი ეს ნახოთ. გონი უარსდება. იგი მე მოხო ეგრე. გვეცოდინება სხვა თუ არაფერი ვის შევხვდებით შემდეგ ეტაპზე უკვე. ტიფო არაფერი არ ამოყული ბანერი, განსუდი. აჰა, არის, არის, არის. ესე იგი, ევერტონსა და მანჩესტერ იუნაიტედს შორის გამარჯვების შევხვდებით ჩვენ სავარაუდოდ. ძნელია, ძნელი იქნება, მაგრამ ჩვენ ერთი ფავორიტი, ერთ-ერთი ფავორიტი გამოვაგდეთ, ეს იყო ალბათ შემილა ტოტენჰემი, ხო? ფავორიტი არის FA Cup-ის ალბათ, ну ერთ-ერთი მაინც. სახი პატამომდე გადაგვარჩინა მამრთაშვილა, სტრაფ გოლს ახლა 11 წუთზე კინაღამ აუშვით, გადავრჩით ძალიან. დამშეტევაზე სტრაფად გავი. რუსი, ფერეირა, აქეთ უნდა იყოს ლობჟანიძე, თუ მიიღეს, ვერც მიიღო. კვაზი ისეგრევე ორი ფეხბურთელი, მოდი ჩავაწუროთ. არ გამოვიდა ფერი რახტი. სახი პათა მომენტი, გადავრჩით ხარ ახლა. ო ძალიან მაგრად გიტევენ, ძალიან მაგრად გიტევენ, 200%-იანი მომენტი ქონდათ უკვე. გრანტი ძალიან მაგარი პასი თამაშგარეთ თუ არა? და მგონი არა, საბა, საბა, ისე შონდა შეაგდო. ხანდახარ ამაგრა ურტყანს ბიჭო, ხანდახან ურევსა, ურევსა ფუჭებს. რა პასები გავითამაშეთ არა? ხელასივრცე იყო ფლანგზე.
ჰავარდი სათიკვერთი ძალიან მაინტერესებს. 55 წუთზე დაწინაურდნენ, ამას შეხედეთ მეგობრებო, რა ტუა შიგნით შემოწეული. ძალიან კაი პასი მერე. აი, მაინც შიგნით იყო შემოწეული და მაინც მიაცემინა პასი, ნუ არ ვიცი. 0-1. ოსტინმა აგვიტანა. მანჩესტერი მარცხდება მათ. 1-0 საინტერესოა. არ გვინდს ხვდება წავიდეთ პირდაპირ ნახევარში. მარცხალი ჯერჯერობით. კარგად გავითამაშოთ ლობჟანიძე ისო ფანგზე. გამეხსნება ისო გარანტი, შეიძლება მიცო პასი. არ ფერეირა გაიხსნა, ფერეირა 1-1. წამოიღებურთი. აი ეგარი 1-1. ფერეირამ შეაგდო მაგის. ისო საბა გაიქცა ფანგზე. დეკაი მომენტი შეგქმნით ხა, თორე უკვე მეგონა რომ წაგებული იყო მაჩი. ახ ტრაპას. წკინვალე დაარტყა. კიდე კაი აქ ცოს არ მოხდა და მეკარი რაღაცა სწაული არ ქნა. ოცა ჩაუ არა ისე ისე ცოს ნახეთ. 1-1. თამაში ვართ. ა ერთი რამე ინტერესებს ახლა, გრანტი ძალიან დაღლილია თუ ფერეირა უფრო დაიგალო თუ იმ. ა უფერეირა და ჰარპერია ორივე ძალიან დაღლილი. ამის გამოყვანს აზრი არ აქვს, მოდი მცველი გამოვიყოთ მაშინ. ჰარპერს მაგრამ ჩამშლა დერბინოს. -13 წუწერს. იმიტომ არ არის პოზიცია. ამისე. სამოიფიქრები ხარ ამის. გავიჩამოწა. ამ აიმას აქ დავაყენე. მინა ჩამშლა. ბატონო, ისე ჯობია -2 აქ ეს. აა გრანტი, მოდი გადი. დალე ისი გამოვა. დასვენებული ლეისი. 1-1. მაგარია რომ აი ესეთი შემტევები თქვა შეგვიძლია გამოიყვანო 2-1-ნაირი აი შემტევი. დავიდა. 1-1. ხიბა თომ მეტი გადაგორჩინა ამ ორდაშულმა. რამაგრა დაწოდებინ მომენტებში. წავიდა კაკაბა წამ მალე. ვაფი ხარ შედარებით. აა და მოვა აქედან. აი ესე ვცადოთ, კაი, ხუთი მცველი ხო თამათ? აბა. ჩაუწოდე. ჰარპერ რა იყო და ფერეირაზე იყო ჩაწოდება, მაგრამ მცველები ან ძალიან ბევრი მცველი ყო საჯარიმოში. ჩაწოდებით არ გამომგონი არაფერი. აი შეგვიძლია დაგორხეს, იმიტომ რომ ბევრი არიან, ამოვიდნენ უცებ. ი როგორ ასწრებენ ეს ამდენი მცველი უკან, მე ამდენი ხალხი წინ. ა შეწხე. ვენია, თქვათ. ცუდი პასი, ცუდად ამოვედით. ან ცუდად ამოვედით. ორიონ დაყვა, გადავრჩით ხარიხა კიდე ერთი. ჩააწოდებს, არა, ჩააწოდებს. არაფერი არ გურზე. გავიდა. ბიჭო, რა პასებია, გავის რა იყო ეხა. ვერ ამოვედი დაცვიდა. ბანკ. ასკოლ წავედით. ო ძალიან ბევრი იყო ნამოსულები. შეიძლება სწრაფი შეტევა გამოვიდეს. ლეისი, ფერეირა ძალიან მაგარი პასი. ლეის, უნდა შეაგდო. 2-1. 2-1. ვერ გაიტან გაგიტანენ. მაგიტოს ძალიან ბევრი ამოდიან შეტევაში მეთქი. ამ ემოცია შეხედეთ. კიდევ ერთი დრამატული მატჩი FA Cup-ზე. კიდევ ერთი. ოტენჰემთანაც ესეთი მატჩი იყო. ვესტემთანაც და ეხა რეინჯერსთანაც. გამოვიცანით სულება, მაგრამ გამოსულება უნდა და გრანტი დაიღალა და გამოიყვანეთ ლეისი. კიდე კაი კარგა დაარტყა ეხა. მე კარან თვალი გააყოლა უბრალოდ. 2-1. შევინარჩუნოთ ეხა ეს ანგარიში და ეგარი. შემდეგ ეტაპზე ვართ. იქ თუ მანჩესტერი საერთოდ წააგო და ევერტონს ხვდებით, ძალიან მაგარი იქნება მართლა. მეორე გოლია მესამე მატჩი FA Cup-ზე. წყინვალე შედეგი. 90-ე წუთზე. წყარ 2 წუთი დამატებული ხარ როგორ მე 2 წუთი. არ მივარდე, წყარ გავიდა 1 წუთი. ფლანგი ბიჭო, კაკაბაძე. მართ. უკან მასი შენიერ. მოვიგეთ 2-1. გილოცავთ. ვინც დინამოს კარიერას უყურებთ, გულ შემატკივრობთ აი ამ კაცს. 2-1. შემდეგ ეტაპზე გავედით. ერთხელ და არტყალე ისმა, ერთადერთხელ და იყო რომ შეეგმო. 1-1. ერთადერთი მომენტი მე თქვენ. 2-1. გავიმარჯვეთ. ან ისეთი მატჩი იყო. ფერეირა
არ ფერეირა არის აღმოჩენა და გეტყვით რატო. გოლი პლუს ასისტი ისევ მატჩი სხვა მატჩებში უცოდ ეგეთი ისა აქ. გოლს პლუს ასისტი, ნუ წმოდ თამაშა. შვიჯერ დავარტყით ჩვენ სამათმაც და გამარჯვებული გავხდით ჩვენ. მოდი შევაქოთ ახლა ჩვენი გუნდი გამარჯვების შემდეგ 2-2 მორჩა მანჩესტერთან მატჩი. ნიუკასლმა მოიგო, ბორმუთმა ვერ მოიგო. აუ არა დაი. ა პენ 11-იანებში მოიგო მანჩესტერმა. აუ რა ახლოს იყო არა და ევერტონი. ალბათ ისევ ჩვენ ხვდებით ხო? დიდი ალბათობით. ისევ რა ჩვენ ხვდებით ალბათ მანჩესტერს. არსენალი გავიდა 11-იანებში, ახაც ოხო რა და დაასრულა გასულა ბარნის მაგრამ. რა ახლოს იყო ევერტონი. ევერტონთან მატჩი. Just a moment of your time. ჩვენი ფეხბურთელები. ავარდა ახლოს იყო ევერტონი ძალიან. ჩვენ ეგეთობზე გასულ თუ არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა არის. დრამატულ მატჩიო, აქ ლეისმა მოუტანა გამარჯვების გოლი დინამოსო. არა ძალიან მაგარი თამაშია მაგ მატჩი მამარდაშვილმა. ეს თქვა. მამარდაშვილი გახდა თვის საუკეთესო ფეხბურთელი. რა თქმა უნდა, გილოცოთ თებერვლის როგორც ფეხბურთელი გახდა, ხო? კი ბატონო. პრემიერი იმსახურებდა 1000%, რა თქმა უნდა. სტოქსიტისთან გვაქვს შემდეგი მატჩი, ცოტა ხნის წინ იყვნენ ესენი პრემიერ ლიგაში და ეხა უკვე ჩემპიონშიპში ბრძოლობენ. მე-14 ადგილზე ვართ ჩვენ, ესენი არიან მე-6-ზე, წარმოვიდგინეთ. და ძლიერი გუნდია მაინც. წამო, მაინც რა ძლიერი გუნდია. წამო, ვითამაშოთ, ეხა როგორ ვითამაშოთ, მაგას მოვიფიქრებ. ჰარპერი ისევ დაღლილია, გავიცდა ფერეირაც, მარა მოგება მინდა. პასკოლზე რა ხდება? პასკოლს ვთამაშობდი მე, ცოტა მინდა რომ მომემატოს რეიტინგი. და ისეთი არაფერი რა ხდება. ბერშტენს მოვიდი მის თამაშობ რო ბერშტენსაც. როგორ მოგწოთ მეგობრებო ეს როტაციას რომ მიმართავ და სხვა სხვა ფეხბურთელს ვთამაშებ თან ახალგაზრდებს ჩვენი აკადემიიდან. დამიწერეთ როგორ მოგწონთ ეგ ამბავი. ხუთი წული თამაშობენ ესენიც. Rangers-ზე გრთამაშობდა. კაი, მოდი წავიდა ვითამაშოთ. ნახოთ. ოქსიტი რა წარმოადგენს. ანუ წარმოადგენი რა წარმოადგენს, მაგრამ. Grant-ი ისევ ბომბარდირია ჩემპიონშიპის 21 გოლით. ნიერი. ორ თამაშოთ, ხო? ანუ არ მიცნო სტადიონი. ამათი ვარსკვლავია ტიფოზე, ხო, ბანერზე უკვე. ეს არის სოფე. მოდი. დავა დავიწყოთ რა გიმა ჩი დროა გავწელოთ. 4 ისეთ მატჩი ცოტა ისეთია. ხალხს ხას რა აუშს. რა ბურთი გაუშვით ჯერ ფლანგზე ორი კაცი მივიყვანე იქ რო კაკაბაძეს წაერთმია ბურთი ვერ წაართვა. მე რა ჩააწოდა საერთოდ არაფერი. ნუ პასი გააკეთა და მამარდაშვილმა ძალიან ისეთი ბურთი გაუშვა. აქ შეხედეთ. ვერაფრით ვერ წაართვით ორი კაცით ბურთი. ერ პასი და ამ შეხედეთ. ანუ როგორ არის კვარცლიერი დარტყმა არც კუთხეში უბრალოდ ვერა იყო ჩვენ ამეკარე. არა უშოს, კაი, არა უშოს. იმდენჯერ გადაგვარჩინა რომ ეპატიება, რა თქმა უნდა ეპატიება. ხება ხოლმე. 1-0 კემპელი. ეს ყავდა უკასოთ ისეთი როგორცელი ალფორჩი. ძალზე მოხდა ხო ცუს. აჰა. ნახოთ აბა რა ნერ მოხდა. მოხდა, რა თქმა უნდა მოხდა. მოდება მარცხნა დაარტყა. მამარდაშვილია ეგრე თავშეს თომა გამოასწორა. წინ მოალ 11-იანი ვიგეთ ახლა. წამო კაკაბა წავიდა. პასი იყო ობჟენტის რა. გრანტი წინოლეთ თამაშა შევიდა საჯარიმოში და არტყა და აიღო მეკარე. მარტო შევიდა, ანუ არავინ არ შეგვიშალა ხელი. აი მის წურულია, დაცულდა პრომახვარი. მომენტები არ გვაქვს დიდად, მაგიტო მომიწევს ხა წინავიდე. 1000%. ორი ესე დასრულება მოჩი საერთოდ. მოდი ესე ვქნათ. ავის მაგივრად აქ ფერეირა. ანუ წინავწიოთ თან. არა ეს. და ლეისი გამოვა რა თქმა უნდა.
ისი გამოვა, მარცხნა გამოვა, სადაა ჩვენი უფასო აგენტი სოირი, მშვენიერი. ესე დამცველებსაც ვეთქვი, შეტევაში შეუძლია თავიდნენ. უტევთ ბოლომდე, შეიძლება დავამარცხეთ ახლა, მაგრამ ვიცდებით მაინც, რამე გამოგვივიდეს. წავიდა. ლეისი დარტყმარა ბურთი შეაგდო 1-1. რა ბურთი შეაგდო ეხა ლეისმა. გადაახტა ეგ ყველაფერს საერთოდ. კაკაბაძე, გრანტი, კაი პასი დაისწორა და დაარტყა. შევიფიქრე მეთქი 5 წელი ხوار წასულიყავი მეთქი მე ხوار დამერტყა თქო. ნახეთ რა დაარტყა მეგობრებო. მე კარი ცოტა დააკონა. 1-1. თამაში ვართ. ჩვენი მომენტი ხა საბა ძალიან кай პასი. საარი, საარი, თავზე გადაურდო. არა, არ გამოვიდა. არ დაწვა მე კარე. ორი დაკი მომენტი იყო, ძალიან მაგარი პასი გააკეთა ლობჟანიძემ. ლეისის кай პასი ლობჟანიძე, წადი, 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 წადი. ჩაწოდება, არ გამოვიდა. ო, სადღაშალა ხა ფეხი. გოლმა кайა გრანტი, кайა. სანათ, 7-ად. ასე შეიძლება არ გამოვიდა, არ გამოვიდა. ჩვენი შეტევა ახლა ბოლოწუთზე. წადი, წადი საბა, წადი. ჩაწოდება. არა, არა, არა. ოდნავ ძლიერი ჩაწოდება რო წასულიყო, შეიძლებაოდა ახლა. ამ მოხდარიყო, დასრულდება ეს მეჩი 1-1. გავიღალია მეხუთე მეექვსე ადგილოსთან ფრეს თამაშით, ავარდა რა კაი მატჩი იყო მართლა. კაი მომენტი იყო. კაი მომენტები იყო საერთოდ მამარდაშვილმა. თავა დაუშვა 11 მეტრიანი აიღო. ლეისმა სასწაულად დაარტყა. კაი მატჩი იყო ნამდვილად. ნუ ქულავით. ქულავიღეთ. უმრათ, ნუ მარა შეიძლება ალბათ მოგებაზე გაწევა. ფორმუთი აქ ისევ იგებს. და მეგობრებო, პირველი კაი შემოთავაზება მოვიდა ლეისზე 6.700.000 უნდა აიაქს. ვარღადაო. 23 წლის ლეისი, ჩვენი ფეგურთელი. 6.700.000 საწალო ფორმაშია. ინტერესიც მოვიდა ჯერ იყო ფეინორდიდან, არა ჯერ იყო ტრამზონსპორიდან საერთოდ 5.500. ფეინორდიდან 5.500 და ეხა უკვე 6.700.000. ისე კაი ისეთი წინადადება, სუყე. ეს რო გავუშვა და გრანტი დავიტოვოთ სიტყვაზე. ან ორი უკავდეს როგორც ახლა. მგონი ჯობია ორი უკავდეს ალბათ. უარსონობ. ჯერჯერობით უარსონობ, ზაფხულში არ ვიცი რა იქნება. ჯერჯერობით მინდა. მოდი ნახოთ რა ხდება ფეიკაპის მეექვსე რაუნდში, სადაც დარჩენილია მხოლოდ 8 გუნდი. მის ლოროსთან მოხვდით, გაგვიმართლა, ანუ კიდე ერთი გადათამაშება ყოფილა თორმე, რაც არ ვიცოდი. ბორმუთი შეხვდა არსენალს ამაგიეროთ, კემბრიჯი შეხვდა ასტონ ვილას, ნუ ჩვენ მის ლოროს და მანჩესტერი ნიუკასლს. გაგვიმართლა ძალიან მაგრად ეხა. აი ამ აქედან რავი, კემბრიჯის გარდა ყველა ძალიან ძლიერია. გაგვიმართლა, წავიდე მოდი თამაშით მის ლოროსთან, დიდი იმედი მაქვს რომ შემდეგ ეტაპზე გავალთ, იმიტომ რომ გაგვიმართლა ძალიან კიდე ერთხელ თან სახში თამაშობთ. ესენიც ხუთ მცველი თამაშობენ. ძირითადი შემადგენლობით, რა თქმა უნდა, გავდივართ გრანტი ერეირა. მოდი ამ თამაში დაიწყებს ლეისი. ისე ფორმაშია, რომ არ მაქვს უფლება არ ვათამაშო. არპერი, გავი, ფერეირა, ლობჟანიძე, ნუ არ ვიცი, წმინვალე შემადგენლობაა ეხა. ამათ ვინ ყავთ ისეთი? ერნანდესი, არპერი ისეთი. წავიდა. გაიგიჟებენ თავს დარწმუნებული ვარ. რა ისე ამობხოლ მე რომ დიდად სუსტი გუნდია თქო, სასწაულად თამაშობენ მე. მოგრულული ამინდი. ოკეი. აუ შემდეგ ეტაპზე მინდა გასვლა. ძალიან მინდა. ნახევარფინალი, ხომ არა უკვე. აუ. გაგუნდილა ჩვენ. კი ბატონო, მე ნახევარფინალი. აქ ტრეკი. ეტყოთ შემდეგ ალბათ არსენალს შეხვდებით მეთქი, მაგრამ არ ვარ დაწყებული. там и тамашт. Танотები ჩვენ გუნდს. კარგი პასი ლეისის, შეიძლება პირველი მომენტი გქონდეს ახლა. ლობჟანიძე პასის რეირას ჩვენმა სადაასრო, სადაასრო რა. დაარტყმევინა. აი, ჯარიმარიყო.
ჯარიმა არ არის ეს, კი ჯარიმა კლუბჟენიძეზე არ უკვე თამაშიტესი, ყოთელი არ მისა. მოდი უზე ჩავაწოთ აქ. ვაზე არ ამასთან. აი აქ რა ჩავაწოთ. Pereira მიიღო. დარტ, ხელზე მოხვდა, ხელზე მოხვდა. არ მაცადა დარტმა. შეიძლება წინ გავიდეთ ახლა. Гранти рахан ара гавида артқанс, როგორც თქვი უკვე ფერმეტრიანერს. შეხედეთ. თქონდა და მე ამის ხელს მე ფერერესაც მოხდა ხელს, მაგრამ ამას მოხდა პირველად. არა, გავიდა არტყანს, თქო თქვი მე. უკვე მოვიდა, იმედი მაქვს არ ვინანებ. ვინანებ. რეგაიტანა გავი. А, карсала цела საერთოდ. Хорош. Ферейра гарбис, ახლა ნახოთ რა გამოგვივა. ლობჟანიძეს ხედავ, იქნება. ჩაწოდება ლობჟანიძე. დარტყმა 1-0. მეორე მოცეწუძე როგორც იქნა შევქმნით ამ და ისევ საბა ლობჟანიძე. ფუ. ფერეირამ ძალიან მაგარი თამაშია და ისევ ასისტი დადო. А, რაღაც არ მეგონა რომ ესეთი ძნელი მოჩი ხდებოდა მიზნებთან. აა, მომენტები არ გვაქვს თითქმის საერთოდ. და ძალიან გვიტევენ. მომათა ძალიან უნდა გასვლა შემდეგ ეტაპზე, მაგრამ ჩვენს გვინდა ასე რომ ბოლომდე ვიბრძოლებთ. ძალიან კაი ჩაწოდება და საბას წინოლე გოლი. ბრავო. ეგარი, მე კარს ამ მოვარტყო, ხოლმე. ძალიან გამიყალიბდა. ეგარი. ლობჟანიძე. 1-0. არ უცა გატყდნენ მე მგონი ლეისა აქ მომენტი ეხა ფეხზე მაზის არაფერი არისო ეს როგორ გააჩერა კაცი კაი თორეს დასულეს ეხა რომ ნახავარ კი ბატონ დასულდა ძალიან ისე გამოჩერა აი ასე მინდოდა იმეც ო არსენალი ვერ მიგეს ბორმუთთან არაფერს არ შეცვლი გუნდი კარგად თამაშობს ხელს აკიდებ არაფერს 1-0 მეორე ნახევარი რადი თამაში გავი. ას შეიძლება. ისევ გავი. დარტყმა. ფერეირა. ჯერ გავის რა ბურთი აუყო, მე ფერეირას. არა. ან გადაგვიჩენ ახლა. აუ, ჰარპერს აი თიყურები ბიჭო. აუ, სად გადაგვიჩენ ახლა მეორე გოლი და დაავაწყარებით ყველაფერს. აქეთ გვიტავენ უკვე. კიდე კაი შოს მაგარი თამაშია, წავიდე შეტევაში. ლეისი, გადავიტანოთ ფონზე, ჩვენიძე ლეისი კედელი. ეგო გამოვიდეს. აი პასი. ფერეირა შერბის. რა ჩაწოდება ბიჭო ეს რა. გავიდა უკან, გავიდა ვიცოთ. რაც გავითამაშოთ, ნუ არ ვიცი ამ ფლანგზე ვაციოკეთ, რასაც ხვია. არ გამოვიდა მას. არ გამოვიდა ეხა. 76-ე წუთი. მოდი, გამოვიყვანოთ ახალი სიცხლე გვინდა. გამოვიყვანოთ გრანტი, მოდი იყოს. და დაცვაშიც, არ დაცვაში არ მინდა რაფერი, კარგად თამაშობენ. 76-ე წუთი.
რა მოვაიხა პაუზაზე რანტი ლეისის მაგურად მომთასულობა აქვთ. ოჩოშვილმა სად მიარტა ეხა ბურთფეხი და არეულობა დაცვაში. მეკარეს მიიღე. ვინმე სწავლი კიდე კაი ხაროშით. გავითამაშოთ მოდი ნელა. ოთხმოცდამეათე წუთი ერთ წუთია დამატებული. არა. წაქცი რა მექენი. კიდე კაი ლოჩოშვილი. ბრავო, ამაში მაგრა ითამაშა დაცვა ლოჩოშვილმა. 1-0 გავედი შემდეგ ეტაპზე. ძალიან ძველი მატჩი იყო, არა გაგუმართავე გონა. ახან ამაში ხვდით, მაგრამ ძალიან ძველი მატჩი იყო. ულოცავენ ერთმანეთს ბიჭები. ულოცავთ მე თქვენ, ვინც კარიერას უყურებს და გულშემატკივრობთ აქ დინამოს. მომჯენის ერთ-ერთი მომენტი, ერთით გოლის მოვიგეთ, ძალიან ძალიან მატჩი იყო მართლა. მაინტერს არსენალმა რაკმა. ფანები სიხარული. ანიერ, ფანებსაც ჩვენებინათ რავი. ერთ-ერთი გოლი მე-42-ზე გავიტანეთ, 1-0 და ესეც მორჩა მატჩი. ძალიან ძიმე მატჩი იყო მართლა. მეტი ემოციები არ ფერარი, ოკეი. კიდე კაი ხა, გავედით შემდეგ. 7 ხა, 7 ჯერ დავარტყეთ, ამათ ორი მომენტი ჰქონდათ. ამისახოროთ გასვლა. არსენალი დამარცხდა ბორმუთთან. საინტერესოა, სენსაციაა თუ გინდათ. კიდე ასტონ ვილა მოუგო კემბრიჯს, ნუ გასაგებია და ნიუკასლი მანჩესტერი არ ჩამხოლოდ. ესე გავედით ბორმუთი, დინამო, ასტონ ვილა და ალბათ მანჩესტერი, ალბათობით. ნუ ნახოთ, დავალოთ მაინც შედეგებს და აკრა თქმა უნდა აკებენ. ამარდაშოთ, იმიტომ რომ ყველა შევინახეთ მაჩში. მეტის ისეთი არაფერი ხომ? 420,000 დაგვიმატა fake up-მა შემდეგ ეტაპზე გასვლისთვის და ხვდებით თუ არ ვცდები Aston Villa-ს შემდეგ ეტაპზე, ნახევარფინალში კი ბატონო. და ამჯერად მეგობრებო Sheffield-ია პირველ ადგილზე, მერე მოდის Bournemouth-ი, Queen's Park Rangers-ს შეხედით, მესამე ადგილზე არიან. და ისინი გამოვაგდეთ ჩვენ fake up-იდან. ჩვენ ვართ მე-15 ადგილზე. მოკლედ სტაბილურად ვინარჩუნებ ამ ცხრილის ჩუასა და ისინი ვერავდივართ. 1000-ზე რომ გადავიდეთ უკვე კაი იქნება და ხვდებით Sheffield-ს, რომელიც არიან პირველ ადგილზე. ხომ? არ ვიცი რა იქნება, წამოვითამაშოთ, ნახოთ. კიდე დარფის იმედი არ მაქვს, პირველ ადგილზე არიან მაინც. რომ არ შეუცვალონ თეგმინდა. პროორიოს მუქი მოკდა. ეგარო წავს ძილად, აი ეს არ აღშვის. წავიდა. მინდა მოგება, მაგრამ ჩემი სურვილი ერთია, მეორეა, რომ ძალიან ძლიერი გუნდია. გაიშეტევა, ძალიან მაგარი პასი კი ახლა ლობჟენიძის იყო, თუ არ ცდები, გრანტი დარტყმა და გაუშვა მეკარემ. 1-0 დაუწინა ორდის გრანტმა შეაგდო თავისი შვენიერი. ძალიან გავსე ფორმები ერთმანეთს და არ ვიცი რატო. არა უშვის 1-0. პირველ ადგილს თან დაუწინა ორდით შვენიერი. ამაგარი პასი გაკეთა ლობჟანიძემ. დააკვირდეს. და მეგონა რომ ვიჩქარი დარტყმა, მაგრამ დავიდა მაინც მეკარემ. შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ ცოტა დააკლდა ძალიან აღებამდე ამას შეხედეთ. მიარტყა ხელები, მაგრამ მაინც კაში წავიდა ბურთი. შვენიერი გოლი გრანტის 22-ა თუ არ ვცდები ჩემპიონშიპში. თუ არ ვცდები ამოთ. კი ბატონო, 22-ე გოლია. და დააკვირდით სტადიონს, როგორ გახუნდა, ასე ვთქვათ, ხედავთ ბალახი გახუჭდა, ეს იმიტომ რომ ნახან სეზონის ბოლო მოდის უკვე, ბევრი მატჩი ვითამაშეთ ამ მინდორზე, გახუჭდა, ანუ კი გახალისწინებულია ეს 22-ის კარიერაში ჩაწოდება. ნახო, თავის სული გახმა არ და კაი შეტევა იყო. თამაშგარი არის ყო ერთ-ერთი, ძალიან მარტო და გუთანობრეს. თამაშგარი მეგონა მე. ძალიან მაგარი პასი გააკეთეს. არფს არ ვიყვი, შეხედეთ ახლა ფასურცია ჯერ და თამაშგარი არ არის. საჭიროა.
ერთ-ერთი. კარგი გათამაშება კიდე ერთი. ფერეირა გრანტის. ფერეირა. ფერეირა 2-1-ია ეგრე. მეგობრებო, ძალიან მაგარი გუნდია და გეტყვით რატო. ძალიან ბევრი ფეხბურთელი ამოდის ამ მატჩის შეტევაზე. და ძალიან ბევრი სივრცეები რჩება დაცვაში. მაგიტო იგი თუ არ გაუშვი ანუ შენკარში ბურთი, აქეთ შეგიძლია რომ გაუტანო კალბურთივით ასულთა. 2-1. 2-1 ისევ წინ გავედით ფერეირა ამჯერად. რანტმა საგოლე პასი მიითვალა. ჩვენი ერთი მატჩი მიდის. იქეთ-აქეთ მომენტებით. ძალიან კაი. 2-1. უკვე ნახევარ საათში სამი ბურთი გავიდა ბავშვ დროის. სრულდება პირველი ნახევარი, ნახოთ აურა, კაი პასი მისცა ახლა გრანტმა თავით. ფერეირას დუბლი. ფერეირას დუბლი. თქო, არ აბურთია იყო მეკარე, მე ხალხი თვითონ რაღაცაზე მოწეს. აბურთია იყო ახლა მეკარე. მესამე ბურთი არ გადის. და ძალიან მჭირდება რომ დავშვიდე ცოტა. აუ ის რა, ესე რა მომის მეორეგენ ახლა. უცად რაზე მისცეს. რატოს მომენტი მინდოდა არა და. კაი, მოდი გრანტზე ჩავაწოთ ისე. არეულობა შულს. აი რა. მესამე ბურთი არ გადის. ძალიან მოწონს ესეთ გუნდებთან თამაში. პირველ არიან ამოსულები, ხუთი წვენით რო არ არიან უკან. ძალიან ესეთი მატჩი მიდის მომენტებით ორი მხარეს. მოდი ვინ გამოიყვანოთ ახლა. ისი, არა ჯერჯერობით კარგად თამაშობს. გრანტი. მოდი გამოიყვანოთ ბერსტენი, ცოტა ყოფილიყოს თამაში დრო ახლაკლები. წავიდა. შემდეგი მატჩი. შემდეგი მატჩი ყოფილა შემდეგ ტაიმი. დარტყმა და ძელი გადარჩით. გადარჩით, აუ აუ, რატო არ მოიშორე ხო? რატო არ მოიშორე? რატო მომიშორებინა? თალზე მოხდებოდა. სამაკაც მაგ აი ხელი ესე გაშალა და რა თქმა უნდა ვიღაცას მოხდებოდა. თავის. არც მინდა გამეორება. მარჯვნი ხო? მამარდაშვილი აეგარე. დერტერთი მეტრიანი აიღო. აუსრო თამაშის მერე ნახოთ ფასები. ფოთელებს კი კიდე მოინდა თამაშიც. ერთი კაცია მარტო დაცვაში, წავიდა მალე. ფერერო ნოშეგდო. ბიჭო, რა ხდება ზოჯერ, აი ვერ ურტყავს ვერც ერთი კარში. ერთი ერთზე ხარ, როგორ დაარტყა. ხანდახან ისე ურტყავს, რომ რავი. იდერ ჩვენი მომენტი, ბობჟენზე ჩაწოდება ბერსტენი მეკარე ფერეირა. დამატე. ო არ ვიცი, აი მესამე ბურთი არ გადის, რასაც ქვია. ეხა მეკარე მითამაშა, მაგრამ ჩვენ უნდა დაასრულო გრანტს. არ ვიცი. საღებათა მომენტი და აი ეს. ამდენი ბურთის ვერ გატანის შემდეგ 2-2. არაფერი სათქმელი საერთოდ. კომენტარებს რა მაგრა დაატყა. ამდენი მომენტში ვერ გავიტანით. გამიმსახურებით მოგება, მაგრამ ამას შეხედეთ, სადმე საკვასი. ძალიან მაგრა დაარტყა, მაგრამ დაშულა ვარ გადაგორჩინა. ვაუ, შულს ოდნავ ფეხი აეწია და ეგ იყო და მაგრა დაშულა ძალიან სწორად დააკლდა. 2-2. 90 წუთი 2 წუთი დამატებული და დრო გაყავთ. პირველ გუნდები არიან არა და ავიდა მალე. ნუ დაიღალენ ძალიან, რაღაც გარბიან ჩემი ფეხბურთელები. მიდი ბერსტენი, წადი. წადი. გასუნებული ხარ შედარებით. აბა ჩაწოდება. გრანტი. არა, მივიდა. 2-2. ძალიან დასანანია მართლა. აი. ძალიან დასანანია. ამდენი მომენტი, აი. არ ვიცი. პირველ ადგილსთან გასაგებია 2-2. და ფრე უნდა მიხაროდეს ალბათ, მაგრამ ასეთი მატჩი შემდეგ არ მიხარი არანაირად. ინტენი გამოუყენებელი მომენტი. ასე მოვიდა მეგობრებო, ის გაინტერესებათ. ბამბაგებს 24 მილიონი. ამბავია ბიჭო. ლაკროაგერს 26 მილიონი. ბეილი 19 ეგრევე წერა. ტრაორე 21. ანძვირია მართლა. შემდეგ მატჩი იქნება მეგობრებო, ფორესტთან. და ამას უკვე შემდეგ ვიდეოში ნახავთ. მოდი მანამდე ნახოთ ჩვენ ფორსოლის ფასები.
ეს ვიდეო არ იქნება დიდხნიანი და გეტყვით რატო, დაახლოებით 30 თუ 32% უყურებს ბოლომდე ვიდეოებს, 40-წუთიან ვიდეოებს. აგიტო ცოტა შევამციერებ ხა და ნახოთ, იქნებ შედარებით, ну, 9:30-იანი 25-წუთიან ვიდეოები იქნებ ბოლომდე უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს, იმიტომ რომ 34%, ну, რავი, ძალიან ცოტაა. შეხედეთ აქ მამარდაშვილის ფასს. 18 მილიონი, 18 მილიონი 500, 105% აქ ფასი გაზრდილი მამარდაშვილს. ძალიან კაია. კიდე რა ხდება, შულს აქ ფასი მომატებული 2 მილიონი ღირს უკვე, შულს აქ 4 მილიონი ღირს. ორი შულსი წავა ალბათ. ნახოთ რა, იმიტომ რომ 29 წლისაა და ვინმე ახალგაზრდა შულს მოიყვა. ჯობია, ალბათ. ან ახენა ფულს ავიღებ. ნახოთ. აქ ყავს ახალგაზრდა ფეხბურთელი, ამას მომემატა ფასი კაკაბაძე 875 000 ღირს, აი მილიონამდე ვერ ავიდა, ესე იგი. ავარდი ღირს 100 000. ბეშტაინი 500 000, აზიზი 700 000, გავი 2 მილიონ 600 მოემატა 18% ფასი, ატპერი ღირს 1 800 000, ეუსები ჯერჯერობით არაფერი, ახალგაზრდა და შევა მოემატოს, ფერეირა ღირს 7 მილიონი მოემატა 133% ფასი, მეგობრები, ფერეირას. სორი, 300 000 არაფერი ისეთი, პასკუალი 315 000, ეს პრეი გასაგებია, ლობჟანიძე ღირს 2 800 000, 100% მოემატა ფასი. ბრანტი ღირს 7 მილიონი, მოემატა 66% ფასი. და ძალიან ნიანებია, რომ ეს მომკიდეს, სავარაუდოდ. მალე ის ღირს 5 მილიონი 500, 140% აქ ფასი მომატებული, მაგრამ უკვე როგორც ნახეთ, 6 მილიონს გვაძლევდნენ, ასე რომ ამას კიდე მოემატება. შვენიერი, შვენიერი. და მოდი ვიცელის ფონზე დავასრულოთ დღევანდელი სერია და აკომენტებთ ვინც ბოლომდე უყურებთ, რესპექტი ჩემგან. ხედავთ ვიცელი გადმოვა ზაფხულში 83 ოვეროლი, 15 მილიონი ღირს კაცი და უფასოდ გადმოყავს, ძალიან მაგარია. იმ მომენტ ესეთი სერია გამოვიდა, შემდეგ სერიაში გველდება უკვე ნახევარფინალი ასტონ ვილასთან. და იმედი მაქვს მეორე ალბებით ახალ სერიას და აკომენტარეთ, მოიწონეთ ვიდეო, შეხვდებით ძალიან მალე. დაბადებით.